Mikhail Murvanidze'n daaxlobit 3 წლის წინ სრულიად შემთხვევით შეიტყო, რომცა ჰეპატიტის ვირუსის მატარებელი იყო. Იგი ამბობს, რომ ტესტის ცნობის მოყვარეობის გამო გაიკეთა. Თუმცა როცა დაავადება დაუდგინდა, აღმოაჩინა, რომ მკურნალობაც და დიაგნოსტიკაც მაღალი საფასურის გამო მისთვის ხელმიუწვდომელი იყო. გამოკვლევა არ ჩამიტარებია, იმიტომ რომ გამოკვლევა არის საკმაოდ ძვირადღირებული, სადღაც 1200 ლარამდე ჯდება. გამოკვლევის შემდეგ აუცილებელია მკურნალობა. შეიძლება დადგეს მკურნალობის აუცილებლობის საკითხი. დადგეს, რომელსაც ნამდვილად ვეღარ ჩავიტარებ, დარწმუნებული ვარ მაგაში, იმიტომ რომ მკურნალობა ჯდება 20000 დოლარი. არასამთავრობო ორგანიზაცია თანადგომის დირექტორი აცხადებს, რომ მკურნალობას ჰეპატიტით დაავადებულთა მხოლოდ 1-2% ახერხებს. რის ჯგუფს კი ნებისმიერი მოქალაქე მიეკუთვნება, ვინც ამეთონ დაწესებულებაში, მათ შორის სტომატოლოგიურ კლინიკაში ერთხელ მაინც ყოფილა. ის ადამიანები, რომლებიც უკვე ინფიცირებულია და იციან ამის შესახებ, გითხარით 200000, და აქედან მხოლოდ 2000 არის ნამკურნალები. შეიძლება წელს ცოტა მეტმა ჩაიტარა მკურნალობა და გაიზარდოს ეს ციფრი 3-მდე, მაგრამ წარმოგიდგენთ, ეს არის 1-2% სრულად ამ ხალხის. სახელმწიფომ და დააყენოს პრობლემა და უნდა მოიწვიოს, გამოაცხადოს ტენდერი, მოგეხსენებათ, სახელმწიფო ტენდერები, ფასები ნახევრდება, როდესაც რაღაც ეს დიდ შესყიდვებზეა საუბარი და ეს სახელმწიფო შესყიდვები ხელს შეუწყობს სავარაუდოდ წამლის ფასის საცალო ბაზარში დაგდებას. აჯარის ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე გადაცემა დიალოგში სტუმრობისას აცხადებდა, რომ ჰეპატიტის კონტროლი და დაავადებულთა პატრონაჟი აჯარის ჯანდაცვის სამინისტროს კომპეტენციის ფარგლებს ცდება. საზოგადოებრივ ჯანდაცვის ცენტრში კი ამბობენ, რომ 2014 წლიდან ბენეფიციარებს ხელისუფლება დიაგნოსტიკის საფასურს სრულად აუნაზღაურებს. ჩვენ მოვამზადეთ ახალი ქვეპროგრამის პროექტი, ეს გახლავთ ჰეპატიტის ადრეული დიაგნოსტიკა მოზრდილ მოსახლეობაში, რომელიც გულისხმობს მოსახლეობის, მოზრდილი მოსახლეობის, აჭარის მოზრდილი მოსახლეობის ჰეპატიტის სკრინინგსა და კონფირმაციას. რა თქმა უნდა, გამოკვლევა იქნება უფასო. მე არ ვარ ამ სფეროს კურატორი, აქედან გამომდინარე, მე შეიძლება არ მქონდეს დღეს ინფორმაცია საზოგადოებრივი ჯანდაცვის ბიუჯეტის 2014 წლის პროგრამებში რა არის ჩადებული. მე ეს გითხარით უბრალოდ. ხო, ეგ არ არის ჩემი საკურატორო სფერო და იმიტომ შეიძლება არ ვიცოდე. სრულად მესმის, რომ ჰეპატიტის პრობლემა არსებობს, მაგრამ ეს იმდენად გლობალური პრობლემა არის, რომ აჭარის ჯანდაცვის სამინისტრო ამ პრობლემას ვერ შეეჭიდება. არასამთავრობო ორგანიზაცია თანადგომის ინფორმაციით, 2008 წლის მონაცემებით ქვეყნის მოსახლეობის 6.8% ჰეპატიტის ვირუსის მატარებელია. შეკითხვაზე, რატომ ვერ მოხერხდა ჰეპატიტის დიაგნოსტიკა ჯანდაცვის პროგრამებში, საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროში ვერ პასუხობენ. ჰეპატიტით დაავადებულები ვერ სადაზღვე კომპანიების პაკეტებით სარგებლობენ.